პრემიების გაცემის საკანონმდებლო რეგულაციების შემოღების საჭიროებაზე საუბრობენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც. არასამთავრობო ორგანიზაციებში მიიჩნევენ, რომ მოქმედი კანონმდებლობა საჯარო სამსახურებში სახალხო ფინანსების მიზნობრივად განკარგვას ვერ უზრუნველყოფს. მათივე განმარტებით კანონში უნდა განისაზღვროს პრემიის რაოდენობა და მისი გაცემის მიზნები. კანონმდებლობა ასევე უნდა არეგულირებდეს პრემიების გამოწერის სიხშირეს. არასამთავრობო ორგანიზაციები მიიჩნევენ, რომ საკანონმდებლო რეგულაციები ყველა საჯარო სამსახურზე, მათ შორის სამინისტროებზეც უნდა გავრცელდეს. ეს არსებული ჩანაწერი კანონში, რაც ჩვენ გვაქვს, არის აბსოლუტურად ამოვარდნილი კონტექსტიდან, ის ვერ უზრუნველყოფს სადარო ფინანსების, ზოგადად ანაზღაურების, სადარო სისტემაში ანაზღაურების ეფექტურად მართვას. ამიტომ ამ ტიპის ცვლილების შეტანა კანონმდებლობაში არათუ საჭირო, რამე დაგვიანებულიც კი არის. ამასთან საერთოდ მოიცავს ეს საკითხი დანამატების თემას, რაც ასევე საფრთხის შემცველია, ვინაიდან თუკი პრემია გახდება რეგულირებადი და უფრო ჩარჩოში მოექცევა ეს საკითხი ადმინისტრაციული ორგანოებს, დანამატის არასანადო რეგულირების პირობებში საშუალება ექნებათ, რომ უკვე დანამატე გამოიყენონ ინფორმით, რა ფონდსაც მანამდე პრემიას იყენებდნენ. ზოგადად კარგი იქნებოდა ამ საკითხის რეგულაცია ხდებოდეს თავად პოლიტიკური კულტურის ფარგლებში, პასუხისმგებელი პირები, რომლებიც წერენ პრემიებს, ესე ვთქვათ, იყენებდნენ ამას მხოლოდ ახალისების ზომად, მაგრამ სამწუხაროდ რეალობა არის განსხვავებული და იძულებული ხდება პარლამენტი იმჯერად სამსაკითხზე, როგორც საკანონმდებლო რეგულირებას. იმედია, ეს არ ითვალისწინებს პრემიების ზოგად გაქრობას, არამედ საუბარია მის გარკვეულ ჩარჩოებში მოქცევას.